Dün iki hastamızı da tüp mide ameliyatı yaptık. Bugün birinci günleri. Nasıl hissediyorlar? Nasıl geçti? არა ჩვეულებრივ, გუშინაც რო უკვე კარგად დგებოდი, შესვლა გამოსვლა. Yani ameliyat sonrası 4 saat sonra yürüdüler. Bugün de gayet iyi hissediyorlar. და ჩვეულებრივ აქეთ მე ვეხმარებოდი და ის კი Ha, iyi, çok güzel. Akşam onlara su vereceğim. Yarın sabah kayısı kompostosu. Yarın uçakla da eve gidecekler. Nasıl, zor bir ameliyat mıymış? არა, არანაირი, ის არის საერთოდ ვერაფერი ვერ გავიგე. ყოველთვის ეს რაღაცებს რო ვისმენ ხოლმე, აი ნუ რა თქმა უნდა მე ინტერნეტში უყურებდი, აი ბარიატრია და ყოველთვის მეგონა ხოლმე რომ დადგმული იყო რაღაცა. არა. ნამდვილია. პასუხისმგებელი ვარ მე აი ამ კლინიკაში, ეგ ამ ექიმთან ამოჩემებული მქონდა, არა ამ ექიმთან უნდა გამეკეთებინა. ან ამ გაიკეთა აქ. ჩვენი ამხანაგია გორელი და იქიდან ამოჩემებული მქონდა რომ არა მაინც და მაინც ეს ექიმი მინდოდა. Çok güzel. Her şey gayet güzel gidiyor. Artık yarın onları eve gönderme vakti. Bizden memnun kaldılar mı? უღრმესი მადლობა, მარტო კმაყოფილი კი არა, თითოეული ადამიანისა, თითოეული გამოხედვისა. აი ეგ მაგას აქვს ყველაზე დიდი მნიშვნელობა რა. აი ამ ხელა სითბოს რო ჩადებენ, всё, აი არ ვიცი რა. ხო შეიძლება მთელი დღის განმავლობაში რომ ვიღაცა ცოტა ისეთ შეგხვედრო და არა, იმ ხელა სითბო გადმოაქვს, არ ვიცი რა.